ეს ზურაბ ჟვანიას დაბადების დღეა, მას 56 წელი შეუსრულდებოდა. ჟვანია 2005 წლის 3 თებერვალს გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა. საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი, მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა დიდუბის პანთეონში დაკრძალეს. დღეს ზურაბ ჟვანიას საფლავზე მისი ოჯახის წევრები და მეგობრები შეიკრიბნენ. ზურა ნება პირიქით, რაც დრო გადის, თითქოს უფრო ჩანს მისი მნიშვნელობა. Და მეც რაც ასაკი მემატება, უფრო ვატყობ, უფრო ვაფასებ, როგორი ნათელი ადამიანი იყო იმას და მე მგონი არა მარტო მე და ყველა ის ადამიანი, ვისაც შეხება ქონდა ზურასთან, შეიძლება სხვადასხვა თვალსაზრისზე ვართ, რაღაცაზე არ ვეთანხმებით, ბევრ ამაში სხვადასხვა აზრი გვაქვს, მაგრამ ერთში ნამდვილად თანხდებით, რომ ალბათ ეს იყო ერთ-ერთი ისეთი ადამიანი, რომელიც ნამდვილად უნდა შეინახო ხსოვნაში ძალიან სათუთად. ჯერ კიდე ზურას სიცოცხლეში გამოვიდა ესეთი წიგნი 100 საუკეთესო პოლიტიკოსი და ზურა იყო ამ წიგში შეტანილი. ის დღევანდელ დღეს დაიბადა და მე ვფიქრობ, რომ ცოცხალი რო ყოფილიყო, რეალობა ალბათ სხვანაირი იქნებოდა, რო არ მოეკლა ზურა. ალბათ იმიტომაც მოკლეს, რომ რეალობა იცოდნენ თავადაც, რომ სხვანაირი იქნებოდა. აბსოლუტურად, ნუ აი რა გითხრა, რა ძალიან მაგარი მეგობარი იყო. ის იყო ერთადერთი ლიდერი პოლიტიკაში, რომელიც მე მყავდა და დღესაც ჩემი ლიდერია. ვოვდივარ ხოლმე რაღაცებს, ვეუბნები.